მოგესალმებით მეგობრებო. მარტივად განვიხილოთ, როგორ გამოვიყენოთ ჩვენი სასწავლო საიტი my.ai.ch. მარჯვენა ზედა კუთხეში არის შესვლის ღილაკები, აქ წერთ usernames და parols, რასაც თქვენი კურატორები მოგაწვდიან. Username შეიძლება იყოს რაღაც gmail.com-ით დაავალებული, ან შეიძლება იყოს თქვენი სახელის პირველი სიმბოლო და გვარი გადაგმულად და პაროლი, რასაც მოგაწვდიან. ჩატვირთვისას, როდესაც კურს უშუალოდ შეიძლება თქვენი კურატორი დაგამატეთ, კურსზე გამოგიჩნდებათ შემდეგ ველში მარცხნივ ენობულ კურსში და კურსი, რომელიც თქვენ შეეძენილი გაქვთ, დაწყების თარიღიც ვიკიჩანს და ამ ღილაკზე დაჭერით მარტივად გადახვალთ კურსზე. სატესტო ისერი თუ არ და რა თქმა უნდა თქვენს მსგავსად გეკნებათ, პირველი ვიდეო რა თქმა უნდა იყო სამაველი შეხვედრა, პირველი ვიდეოც გახსნილია მიცდებული თარიღის მიხედვით და მეორე ვიდეო და დანარჩენი ვიდეოები გაიხსნება მხოლოდ იმ თარიღში, როდესაც შემდგომი ლექციები გაქვთ უკვე დაწერილი. მანამდე უბრალოდ არ გაიხსნება, დაბლოკილია. რაც შეეხება უკვე პირველ ვიდეოს, შემდეგ მეორე ვიდეოს და მესამე ვიდეოს, როდესაც გაიხსნება ამ ვიდეოების ნახვა თავიდან, რა თქმა უნდა შეგიძლიათ. მარჯვენა ზედა კუთხეში არის თემები შესვლის ღილაკი და კომენტარები შეგიძლიათ გააკეთოთ დისკუსიის ღილაკიდან. ძალიან მარტივია, მარტივად გამოყვალთ უკან. ასევე შეგიძლიათ გადახვიდეთ კატალოგში და ნახოთ ის ვიდეოები, რომლებიც შესაძლოა გიჩანდეთ, ან უკვე შეძენილი ჰქონდეთ და ან უკვე გავლილი ჰქონდეთ. ასევე შეგიძლიათ თქვენი პროფილის პარამეტრები შეცვალოთ ზემოთ მარჯვენა კუთხეში settings ღილაკზე დაკლიკებით, თქვენი სახელი და გვარი ჩაწეროთ, პაროლი შეცვალოთ აქედან, ძველი პაროლი და შემდეგ აქ ახალი. ასევე შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი სტუდენტის ფოტო და ამ გამოგიგზავნით რაიმე შეკითხვა, თუ რა თქმა უნდა გაქვთ და განვიხილოთ. სულ ეს იყო ძალიან მარტივია, საიტიდან გამოსახდება შემდეგნაირად. მარჯვენა კუთხეში ზემოთ დაკლიკების შემდეგ ლოგაუთის დაკლიკების შედეგად დაბრუნდებით საწყის გვერდზე. სულ ეს იყო, მეგობრებო, ძალიან მარტივია.